ქვეყანაში არსებულ ბაგაბაღებში წინა საახალწლო ღონისძიებები მიმდინარეობს. თითოეულ ფილიალში საახალწლო კარნავალები იმართება. მორიგი მსგავსი ღონისძიება ქუთაისის 37 ბაღში გაიმართა. ყოველივე საუკეთესო მინდა ვუსურო ჩემს პატარებს. დღე 37 ბაგაბაგის სახით საქართველოს ეზრდება საუკეთესო მომავლის ბავშვები და მინდა მთელ გუნდს, მთელ ჩვენი ბაგაბაღის კოლექტივს სრულიად საქართველოს დამდეგი შობა ახალი წელი ბედნიერების და წარმატების წელი მიუღო. ყველას გილოცავთ დამდეგ 2018 წელს სიკეთეს, წარმატებას, სიხარულს, ხვავს და ბარაქას გისურვებთ. ბევრი სურვილების ახდენას უფალი გწყალობდეთ და ბედნიერები იყავით. ხოლო ღონისძიებას ესწრება აიფ ბაგაბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი დავით ციტაიშვილი, რომელმაც აღსაზრდელებს მიულოცა დამდეგი ახალი წელი. ეს დღეებია გრძელდება ღონისძიებები, საახალწლო მილოცვები ჩვენს ბაგაბაღებში და რა ვიცი, თავად ნახეთ რა ლამაზი წარმოდგენა, რა ლამაზად მოგილოცეს შობა ახალი წელი, დახვეწილი ქართულის სამშობლოს სიყვარულით, უფლის დიდებით. რა ვიცი, მე მგონი სწორ გზას ადგას ქუთაისის ბაგაბაღების გაერთიანება, რომ ის რაც მთავარია, რომ აღმზრდელობითი პროცესი იყოს ბაგაბაღებში, ეს კეთდება და სრულდება. ბაგაბაღების აღსაზრდელებმა საქართველოს მოსახლეობას ახალი წელი მიულოცეს და ნეგატივს თავიანთი სურვილებიც გაუმხილეს. გილოცავთ ახალ წელს. შენ რა სურვილი გაქვს? პულტიანი მანქანა და პულტიანი რობოტი, რომელიც მანქანად იქცევა. გილოცავთ ახალ წელს. ფერას გილოცავთ ახალ წელს. ყველას ოჯახში იყოს ბენზინება. ქუთაისში მსგავსი საახალწლო ღონისძიებები ქალაქში მოქმედ ყველა ბაგაბაღში ტრადიციულად ახალი წლის დადგომამდე რამდენიმე დღით ადრე იმართება.